მოგესალმებით. დღეს გაგიზიარებთ ერთ საინტერესო 30-წამიან პროტოკოლს, ეგრეთ წოდებულს, ანუ სპეციალური ტექნიკებისგან შედგენილ ვარჯიშს, რომელიც ეხმარება ადამიანს უცებ სწრაფად დაძლიეროს სტრესი, შფოთვა და ამაღლოს კონცენტრაცია. ეს ვარჯიში განკუთვნილი არის რიტმის, ანუ უცებ მოზღვავებული რიტმის გადატვირთვისთვის. ეს სპეციალური ვარჯიში ორგანიზმს გადართავს ეგრეთ წოდებულ პარასიმპათიკურ ნერვულ სისტემაზე, ანუ PNS-ზე, რომელიც დაკავშირებულია ვეგეტატიურ ნერვულ სისტემასთან და პასუხისმგებელია რესურსების აღდგენაზე, ანუ იმუნიტეტის აქტივაციაზე და ადამიანის რესურსების აღდგენაზე. ეს არის ძალიან მცირეხნიანი ვარჯიში და შედგება 5 ნაბიჯისგან. მაშინ ასე პირველი, ხელები როგორც გნებავთ, ისე ამოძრავეთ და გააკეთეთ, არ არის სავალდებულო რაღაც კონკრეტული პოზის მიეხება, იმიტომ ძირითადად ახლა სუნთქვითი ვარჯიში უნდა გავაკეთოთ, ასე რომ თქვენთვის როგორც კომფორტული და მისაღები იქნება, გნებავთ სუნთქვას ააყოლეთ ხელი, ამას არ აქვს მნიშვნელობა, თუმცა მე პირადად მაგალითად კონცენტრირებულ მდგომარეობაში კონცენტრაციის პოზაში ყოფნა მირჩევნია, ანუ გნებავთ ესე, ეს სხვანაირად აკონცენტრირებს ნერვულ სისტემას, ეს სხვანაირად, როგორც თქვენ გენებოთ, ისე დაიკავეთ ხელები იმ მდგომარეობაში. და პირველი ნაბიჯი ვაკეთებთ ღრმა და სწრაფ შესუნთქვას ცხვირით. ჰაერს ვისუნთქავთ სწრაფად და ღრმად. რაც შეიძლება ღრმად და სწრაფად ვისუნთქავთ მკერდით. მეორე ნაბიჯი ნელა და ხანგრძლივად ვაკეთებთ გამოსუნთქვას. შემდეგ მესამე ნაბიჯი არის ის, რომ როდესაც თითქოს და დაამთავრდა გამოსუნთქვა, მესამე ნაბიჯს აკეთებთ იმას, რომ კიდევ უფრო ბოლომდე და ღრმად, სწრაფად გამოისუნთქავთ, რაც დარჩა. ანუ მესამე ნაბიჯი სწრაფად და ღრმად დარჩენილის ბოლომდე გამოსუნთქვა. მეოთხე ნაბიჯი 3 წამით ვაპაუზებთ სუნთქვას, გონებაში შეგვიძლია დავითვალოთ 1, 2, 3 და მეხუთე ნაბიჯი, რა თქმა უნდა, მოგინდებათ აქ ძალიან ღრმად ჩაისუნთქოთ და უცებ სწრაფად გააკეთოთ ეს, მაგრამ აუცილებელია მთელი მუღამი ამ ვარჯიშის ამაშია, რომ აი ამ მეხუთე ნაბიჯზე უკვე ჩასუნთქვის დროს მიაყოლოთ ჩასუნთქვას, რომ ეს ჩემთვის. ეს ფრაზა გააგონეთ საკუთარ თავს. ეს ჩემთვის. არ დაელოდოთ, როდის ბოლომდე ჩაისუნთქავთ და მერე იტყვით ამ ფრაზას, საჭიროა რომ თუნდაც შეწყდეს ჩასუნთქვა, მაგრამ ეს გააგონეთ აუცილებლად, რომ ეს ეხლა ხდება თქვენთვის ეს ჩასუნთქვა და იგრძნობთ ეს ტალღა, როგორ იწვევს ორგანიზმის ცვლილებას. რას აკეთებს ეს ვარჯიში? როგორც მოგახსენეთ, გადართავს ორგანიზმს პარასიმპათიკურ სისტემაზე, ააქტიურებს სპეციალურ პროტოკოლს ორგანიზმში, რომელიც გარკვეული დრო გრძელდება. ეს არის პირველ რიგში 7 სამუშაო ვითარებაში გადაჰყავს საჭმლის მომნელებელი სისტემა, გასტროენტეროლოგიური ზონა. შემდეგ ააქტიურებს, როგორც გითხარით, იმუნიტეტს და ავტომატურად ირთვება რეგენერაციის პროცესი ორგანიზმში. შემდეგ ეს სუნთქვითი ვარჯიში აკეთებს, ესე იგი, მხედველობის კონცენტრაციას, ფოკუსს ასწორებს, გუგებს ავიწროებს და ფოკუსს ასწორებს და რაც თავარია, ეს პროტოკოლი იწვევს არტერიული წნევის დაწევას და პულსის შემცირებას, ანუ დამშვიდებას ორგანიზმის. კარგი ვარჯიშია, წარმატებებს გისურვებთ.